მე მინდა შემადლობა გითხრა, რომ აი ყოველთვის სიამაყით იხსენებ ხოლმე, რომ მე ვასტი სულ ესე ვიქნები, აი მთელი ცხოვრება. მადლობა მინდა გითხრა ამისთვის. აი კონცერტებში ყოველთვის, როდესაც ვაკეთებთ ხოლმე და რაღაცა გვჭირდება ჩვენი ბავშვები და და ყოველთვის გახართ ხოლმე ჩვენს გვერდით და მე მახსოვს რომ რაღაცა ზღაპარს გამდით. ეს იყო მე მგონი თოვლის დედოფალი რა და ჭირდებოდა უარყოფითი გმირი რა, ნუ კრუელა რომელიც ეხა ნუ ვიმაკაიცახის რომ არც ერთი მომღერალი ამაზე არ იტყვის თანხმობას. ესე იგი მე მახსოვს მოვედი თქვენთან და აი რაღაცა ესე შემომაპარეთ ცავი თუ რაღაც იცი რა თაკ ოღონდ ამიხსნა რომ მე მგონი რომ ყოფილიყავი არაც ბოლოს ძალიან მაგარი გამოვიდა იმიტომ რომ რაღაცა მოერგო მართლა ჩემ ხმას ეს სიმღერა. ბავშვებს ძალიან მოსწონთ ეს სიმღერა და აი სტუდიაში რა შენთან რო ვთქვით რომ დუეტში აი ბავშვებს რა უნდა და გვინდოდა რა პატარა გამოკითხვასავით აი ყველა ოცნებობდა რომ ეს კრუელა ხო შენთან ერთად. ხო რაღაც ბოლოს მაინც კაი გამოვიდა. რაღაც კეთილი კრუელა იყო. მინდა გაგახაროთ და გითხრათ რომ თაკოს გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი საჩუქარი აქვს თქვენთვის და ჩვენთვისაც. და მანამ თაკო მომდევნო კოსტიუმს მოირგებს, მოდი ვნახოთ თაკოს სტუმრობის ამსახველი კადრები ბასტი ბუბუში. მოდი. თაკო როგორ ახარ? ესე იგი მე დაახლოებით ეხა შავი ვერსია გავაკეთე ოღონდ ჯერ ხო? ეს არაფერი არ არის, ანუ მინდა რომ განახო როგორი იქნება რითმი და რაღაცები დაახლოებით. ის რაც მინდოდა მე რაღაცა ჯერ არ გამოვიდა რა, ანუ რაღაცები და შევიცვალე და ესეც იქნება დაახლოებით. ჩვენ ეს იგი როგორც იცით, მე ვზადებით ივნისის პირველ რიცხვში. ბასტი ბუბუ და მომღერლები ორი დიდი კონცერტი იქნება ძალიან და თაკო არის ერთ-ერთი მონაწილე ჩვენი
ჩვენ უნდა გავაკეთოთ ახლა პეპის ახალი ვერსია და ახლა თაკოსთან შეთანხმებით უნდა მოვიფიქროთ როგორი იქნება. ცოტა რომ ავაჩქაროთ. ავაჩქარო გიდა? მოწყენილი თუ ხარ, დადილი მინდება. ვიწეწღერებს ვენა, მალე დაგავიწყდება. ეს იმე არის, მე მგონი ბასტულოს, რა ვიცი მე. ჰიტების ჰიტი. ჰიტების ჰიტი. და საინტერესო იქნება მე მგონი ახლა დიდობაში უცებ თაკო რაღაცა პეპის როლს ხო, შეისწავლოს. ბავშვებთან ერთად ისევ პეპი. ისევ პეპი თავის კიკინებით. ხო, თავის აბა. აშკარი ჩემი პირველი ქორეოგრაფი, რომელმაც დადგა რეპი, ხო? რეპი დადგა და მე მახსოვს, რომ კვირაში აი ამ მოძრაობებით ცეკვავდი. კვირაში ორჯერ მქონდა ცეკვა და აი ეს ორი დღე იყო ჩემთვის მართლა როგორ ველოდებოდი, იცი? ვიყავი პირველი რეპერი. მიმღეროთ რეპი. კუჩა შარა ცეკვა კუჩკარა რეპი. გასაწყვეტა მაკამ უფრო სწორედ რომ მოდი ამბავს მომღეროთ რეპი. და მე ძალიან ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ იმ პერიოდში, ნუ აი რეპი კი არა, წყალი თუ რაღაცა შუქი არ იყო და ძალიან რთული პერიოდი იყო და არ არსებობდა ეგეთი რაღაცა. ვიდეოზე მახსოვს მე რომ ჯექსონს აი ვახვევდი და დაპაუზებული იმაშვებოდი რა ქვია. მე გეტყვი, ჩვენ მოკლედ რეპი რო გავაკეთეთ, იყო ერთ-ერთი ბომბა ნომერი, ხო? ბომბა იყო კი, მაგრამ ჯექსონმა მერე მაგასაც აჯობა. მახსოვს რომ მე თან მოვედი და მაკას და ყველას გამოუცხადა რომ მე მინდა ვიმღერო ჯექსონი და თან ვიცეკოთ. ძალიან ბევრი ვიცი ამ დაუბაში, ხო დაუბაში, აი ჯექსონის იმაზე არის გაზეთი კალხაზე რა, ისე თქვა რა, ძალიან მისა ბიძგი რა, ძალიან დიდი ბიძგი მისა რომ წამვიდა მოღერალი გახდა, მოციქავი გახდა, იმიტომ რომ იმ დროს ახლა მე პირადად როგორც ქორეოგრაფი პირველი ვისწავლე იმის როგორ ჯანეტ ჯექსონის ცეკვა რომ ნახე. აი ახლა გავიხსენებ რომ პაშკა მითხრა რომ შენ უნდა გახდე ჯანეტ ჯექსონისნაირი მომღერალი, გოგო რომელიც თან იმღერებს და თან იცეკვებსო და ფოტოშერის მახსოვს, აი ხო ხედა 20 წელი გავიდა და ეს ფაზა მახსოვს. ბოლოში
საერთოდ ფიქრობ ხარ დავბრუნდე ბასტებუში, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც გული მიმიწევს ამ ბავშვობის პერიოდისკენ და მე მგონი მოვედი ბავშვობა და თქვენთან ერთად თუ თაკოს ბევრი ფანი ყავს ბასტებუს სტუდიაში. მართალი ხარ და მინდა გითხრა რომ იცი როგორი კარგი საჩუქარი გაუკეთა მან ერთ-ერთ მათგანს? ვიცი, თაკომ თავისი სიმღერა მისცა სოფო კიკნაძეს და სოფო შეგვისრულებს სიმღერას საოცარი დღე. პირველ ივნისს დიდი იუბილე გველოდება დიდ საკონცერტო დარბაზში. იქ იქნება ყველა, ვინც 20 წლის განმავლობაში საბავშვო საქმეს ქმნიდა. მანამდე კი ყოველ კვირას 11 საათსა და 15 წუთზე იმედის არხზე ჩვენ გიჩვენებთ სამუშაო პროცესს, მზადების პროცესს. იხალისეთ ჩვენთან ერთად ბავშვები და ბავშვები. ეს არის ჩვენი და თქვენი სიხარული.